დღევანდელი რემარკას სულ ერთი მოკლე ინფორმაციისგან შედგება, რომელიც საღამოს სხვადასხვა სააგენტოებმა გაავრცელეს. ტექსტს პრაქტიკულად უსროლოდ გთავაზობთ. კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრის ნიკოლოზ ზურუას განცხადებით, კოალიცია ქართული ოსნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა, ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრის სარეაბილიტაციო სამუშაოების დაფინანსება უსაფუძვლოდ შეწყვიტა. თითქოს ბიძინა ივანიშვილის კუთვნილი სამშენებლო კომპანიების დაყადაღებამ ოპერისა და ბალეტის თეატრის სარეაბილიტაციო სამუშაოების გაგრძელებას ხელი შეუშალა. ბალეტი და ოპერა ყოველთვის შორს უნდა იდგას პოლიტიკისგან და თუ ივანიშვილისთვის ეს ასე არ არის, მისი ნებაა. ისედაც ყველაფერი, რაც ბიძინა ივანიშვილის დაფინანსებით გარემონტდა, თავიდან სარემონტოა, აღნიშნა რურუა.